ჯერ ფასი მეთქი გადმოვდივით. ეხლა გვაქვს დათმობის ვალდებულება. ეს ჩვენი ძვირფასი მეგობარი რო წავა, ჩვენ წავალთ. ეცადე რომ დორეთ დაძრა მანქანა. ისე რომ მანქანაში მჯდომი ადამიანებს რყევა არ გამოიწვიო. იმოძრავეთ პირდაპირ, ამისთვის დაიკავე შუა ზოლი, ანუ სარკეში გაიხედე, ხრითაც გაიხედე, აი თავი შემოადრიალე, აქ მანქანა არ ყავდეს. და თავისუფალი თუ არის ის ზოლი, რომელ ზოლშიც გადადიხარ, გადადი. აი ეს ბავშვი. კი ნაღმარ დაგეჯახა. თვითონ მეჯახე, ამ ქვეითის რო დამეჯახოს ეგეთი გაგებულა. ანუ იმდენად სწრაფად მოვიდა, რომ ხო, ვიცი, ეს შენი ბრალი არ იყო, მითი. მოდი. მითი. შუქნიშანი არეგულირებს ამას.